საკერძო სკოლა ლიცეუმი კვირიკე. სკოლაში სწავლება მიმდინარეობს თანამედროვე აპრობირებული მეთოდით. ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული საგნების გარდა მოსწავლეები დამატებით სწავლობენ ორ უცხო ენას, ინგლისურს და რუსულს, საინფორმაციო ტექნოლოგიებს, მხატვრულ შემოქმედებას, ქართულ ცეკვას, ხალხურ სიმღერებსა და საგალობლებს, ჭადრაკს, მეტყველებას. Პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით მოსწავლეები უზრუნველყოფილნი არიან ორჯერადი კვებით. Sastavlo procesis dasrulebis shemdeg mosavleebi pedagogis metvalqureobit amzadeben davalebebs. Misamarti Aleksandre Qazbegis 47. Damadebiti informatsiistvis dareket nomerze 551 63 30 00. Skola Liceumi Quirike. Momavlis sakartvelostvis.